მეგობრებო, მზადება დაწყებულია. აჯის დღეს ვდგავთ ბავშვების დიდი მოთხოვნით და დაჟინებით. აი ამ ხელა დიდი ყუთი სავსეა. და ყველაფერი უნდა გავუკეთოთ ნაჯუს. ესეც გვაქვს ნაჯის უკვე ბავშვებმა ისქრეს. სიადენ და აიდე ამოგვირექიო. ელემენტი გავუკეთეთ. I don't care about the presents underneath the Christmas. 100 ლარი. მოიცა მამა, ეცა მამა მაჩვენო. აი ეს. ჩემი ყავა. მეგობრებო, სახლში წამოვიწყე ნაძვის ხის დადგმა და ნათურები ვერ ვიპოვე, მაგრამ მაინც ხალტეხილი ვიყავი, რომ მინდოდა ეს წერტილოვანი განათება როა მაგის ყიდვა და ეხლა წამოვედი. ეხლა ჯერ რუსთავში მივდივარ, მანქანა უნდა გავიფორმო. და მერე უნდა წავიდე და ვიყიდო ეს ნათურები. ნაძვის ხე ნახე, რომ ნაძვის ხე გავშალეთ. მოკლედ, აი ესე სახელდახელოდ გავემზადე, გამოვარდი, ყავას გზაში ვსვავთ. ნათურები უნდა ვიყიდო და მერე გავაგრძელებ ნაძვის ხის აწყობას. მოვედით რუსთავში. იმედია დიდი ხანი და დიდი დრო არ დაგვჭირდება, იმიტომ რომ სახლში საქმეები რომ მივყარი არ მიყვარს. ერთ ცვილი მაქვს, ანუ ფარდაც უნდა დავკიდო, ფარდა განათება, მწვანეებში ფარდების გარეცვა მინდოდა, მაგრამ წყალი შეწყდა მაგარ დროს. ნუ ბოლომდე არ იყო შეწყვეტილი, მაგრამ ისე ცოტა მაგია და ეგე ცოტა წყალში ვერ ჩავთვალ მანქანას და ნუ მოკლედ რა. მეგობრებო, მოკლედ ჩვენთან არის დიდი არეულობა, ნაძვის ხე დავდგით. ეს სათამაშოები ტასომ სულ ამოყარა ყუთიდან, ნუ ნაწილი აქ არის. კი, ვაჩვენებ. ეს სათამაშოები ნაწილი აქ არის, ნაწილიც აქ არის და ეხლა ვიყავი მეგობრებო მიხაოში და ვიყიდე მიხაოში ვიყავი, ხო. და ვიყიდე წერტილოვანი განათება. მე მინდოდა თფილი ნათები და თფილი ნათები 100 მეტრიანში არ ქონდათ, ამიტომ 2.50-იანი ვიყიდე. იმედია რომ ზუსტად იმას იზავს ეყოფა. ხო და მერე, ხო, ორი ცალი ვიყიდე. მერე რახან იქ ვიყავი და თან კარგი ფასები იყო. გამოვაყოლე სხვადასხვა რაღაცეებიც. აი ესეთი ორი ცალი. ესენი ჯერ ეხლა გასაფურჩქნებია, ჯერ არ არის ესე გაკეთებული, ეს უნდა გავალამაზოთ. სახლის არ შეგეშინდეთ, მდივანზე ყველგან ერთი ამბავია და აი ესენი ვიყიდე კიდე, ეხლა გაჩვენებთ. აი ესენი, ნახეთ. ძალიან მიყვარს ამითი გაფორმებულები. მე შარშანაც ვიყიდე ესეთები. აი ნახეთ. ნუ ყველა არ არის ჯერ გაკეთებული. აი ესეთი ვიყიდე ერთი. ესეთი. ძალიან ბევრი არჩევანი იყო, აი ძალიან, აი ესეთი. ძიძე ჩართე დე. აი ესეთი. მიდი და გადი დე დე. არა დე, იმას დააჭირე. აი კიდე ესეთი, ოღონდ ესეც გასაფურჩქნია და აი ესენი ვიყიდე, ჯერ ვერ მოვიფიქრე სად მიმაქვს ესენი, მაგრამ ამასაც მოვიფიქრებ. მოკლედ მეგობრებო, ეხა სახლი გამოიყურება ესე და ყველაფერს გავაკეთებთ, მერე შემოგიერთდებით და უკვე გაჩვენებთ მზად გაკეთებულს, უკვე მოწყობილ სახლს. აქ რა თქმა უნდა დავკიდებ ფარდა განათება რაც მაქვს, ესეც თფილი განათებით არის და შარშან რო ვიყიდე ეგ არის და წლევანდელებიც ეხლა ვნახოთ. მეგობრებო, ესეთი ნაძვის ხე მოვრთენით. ზემოთ დაგვრჩა კიდევ. 7 საათიდან ვაწყობ და ჯერ ბოლოში ვერ გავედი. ეხლა არის 10 საათი ხდება, ხო? 7 საათიდან, ესე იგი 7 კი არა, უფრო ადრე მოვედი მოსახლში. რომელზე მოვედი? მოკლედ ჩამომოდე ვაწყობ რა. ნახეთ როგორი ფუმფულა ზევით ეგეთი იყო ქვევითაც, მაგრამ ეს ნათურები რო გავუკეთე, ცოტა ისეთი გახდა, მაგრამ ულამაზესია და დაბლა პოლი რას გავს? ეს სათამაშოები გასაკეთებლები და წყალი შეწყდა. მეგობრებო, ჩვენი ნაძვის ხის დადგმა გამოიწე ერთი წამი ტასონა კულმინაციას უახლოვდება, ნახეთ ზემოთ როგორი გალამაზებულია. აი იმ კუთხეში ნათურები აღარ იყო, ესე იგი 100 მეტრის განათება ვიყიდე წერტილოვანი. სადღაც 4 საათი ვამაგრებდი, აი სათითაოდ დავახვიე, აი დააკვირდით სათითაო ტოტზე რამდენჯერმე არის გადახვეული და იყო 100 მეტრი და არ ეყო, მაგრამ ზემოთ აი ეს განათებები ისენი ყვავილები ჩავარჭე და მე მგონი ისედაც ბრტყვიალებს და დიდი დანაკლისი არ არის. ერთ წიტვზე ერთი მთლიანად უნდა დავადგო. მაშინ ნათურები გაგვადგა ნაძვის ხის მაგივრად. ხო და ეხლა უყურეთ, ესენი უყურეთ, აქ ჩავარჭე. ეს საერთოდ ვიფიქრე, რომ სადმე იმაში თაროში ვაზაში ჩავდო თქო, მაგრამ ეხლა რო ვუყურებ, ამასაც ძალიან უხდება და ესე ხო არ ჩავარჭო, მაგას ვფიქრობ. ყველა სათამაშო არის, მეგობრებო, აი საგულდაგულოდ შერჩეული. აი ეს მაკნატუნა არის შუშის, რომელიც სუპერში მიყიდა დედაჩემმა. აი ესე, აი ეს როგორც მახსოვს 31 ან 42 ლარი ღირდა. ეს ბიბლოში ვიყიდე. აი ესეც მაკნატუნა სუპერშია ნაყიდი. აი ესეც სუპერშია ნაყიდი. მოიცადე. აი ეს ვიყიდე სუფთა სახლში, ესეც შუშის არის და ბარხატისგან. აი ყველა სათამაშო არის, აი ხელით ესეც სუპერში ვიყიდე. საგულდაგულოდ შერჩეული, ანუ უბრალო სათამაშო და ისეთი რომ ლიჟბი დავკიდო, არც ერთი არ არის. აი ესენიც ძალიან მომწონს, ნახეთ როგორი ზემოდან სახლები და ფირქები ახატე, ესეთი წითელიც არის. ლეო, აი ეგეც ძალიან მომწონს, მანახე ესეც მგონი აუ, ეგ არ მახსოვს, მაგრამ აი ესეც ბიბლოში ვიყიდე და შუშის არის და ნახეთ როგორი ლამაზია. აა, შუშისაა? კი, შუშისაა. აი ესეც მე მგონი რომ შუში, არა, ეს არ არის შუშა. და მოკლედ, აი ეს ყველა სათამაშო, ეს არის ოქროს ფერები. პოლი არ შეიმჩნიათ, ეხლა ამას დავკვიდი, იმიტომ რომ ძალიან ისაქნა. აი ეს შენ ჩაარჭე და ეს ეხლა აქა? ხო. ხო, ესენი ძალიან მოვახდინე ნაძვის ხეს და ამიტომ ნაძვის ხეზე გავაკეთებ ამეებსაც. ეხლა ვინანე რომ მეტი არ ვიყიდე, ერთი ცალი ღირდა 35 თეთრი. მე თუ კიდე მოხვდი მიხაუშში და კიდე იყო ეს ერთი 30 ცალს წამოვიღებ და სხვა უკვე მერე იმას ესე ვაზაში ჩავდებ. ხო, ეგეც გავუკეთეთ. ეს რომ მოაძრე, ესეც გავუკეთეთ ეხლა. ხო, ეს აი ესე გამოიყურება, აი ესენი არის ძალიან ლამაზები, ნახეთ როგორია. ყველა არის ძალიან ლამაზი. აი ესეც ნახეთ. როგორი სილამაზეებია. აბა შუქი ჩააქრე ტასო ერთი წამი. კი, მაგრამ ესეც დავკიდოთ. მიდი დაკიდე, აბა. სად დავკიდო? საიდან მოხსენი? აი ეს დავკიდო. კაი. არა, ეს იმისთვის მოხსენი, რომ ეს თან დავკიდო. ხო, კაი, მიდი. ეს სადმე წინ მინდოდა რომ გამეკიდო და მაგიტო, ხო დე? ხო. აი ნახეთ როგორია. რა საოცარია ღმერთო. ძალიან მომწონს. ეხლა სახლს რომ დავალაგებ, იქნება საოცრება. მაგრამ ერთი სამწუხარო ამბავი გვაქვს, რომ წყალი წყდება. თუ არ შეწყდა უკვე. აი ეს. ესეთი სილამაზე. აი ეს წავიღოთ. რა, დე. ეგ სადმე სხვაგან ისავქნათ, მოვიფიქროთ რამე.